მოგესალმებით ტელე და პროს მაყურებლებო, ჩვენი პროექტი გაყიდე გამომწერის მანქანა და პლუს ამას გააკეთე მისი ტესტ-დრაივი გაგრძელებას მიმოახლო და დღეს გავაკეთებთ გუგ გიორგობიანის მანქანის ტესტ-დრაივს. ახლა კი მივიდეთ ბატონ გუგასთან და გამოვართვათ მანქანის კლიტი. გამარჯობა გუგა, შენი მანქანა საიმედო ხელშია, არაფერს არ დავამტვერთ მანქანის გარდა. ეს მანქანა არის Porsche, მოდელია Cayman-ი, ამას თუ ფლობ შენ არ გიჭირს რანდევუ და პაიმანი. კომფორტი აქვს უმაღლესი, ვიზუალიც კაი არის. თუ მოგწონს და ქეიყიდი თუ არა და გაიარე. რა შეგვიძლია ვთქვათ მანქანის ვიზუალურ მხარეზე? არის წითელი. ხოლო რაც შეეხება ძრავს, ის აღჭურვილია 414,000 გამომწერის ძალით. მანქანა ცვალებადი ხასიათის არის და თქვენი ნებართვის მიხედვით გადაკეთება ხოლმე ბუნჩულად ან სპორტულად. მანქანა არის კაბრიოლეტი, ვინაიდან თავისუფლად შეგვიძლია ჩავდოთ და ამოვიღოთ კობრიკები. ძრავია მძლავრი და ძრავია ღრიალა, სალონი შავი და სალონი პრიალა. სადაც გაიარა დატოვა იარა, ჩაასხამ საწვავს და იალა იალა. ვინაიდან რეგულაციების გამომდინარე ჩვენ ვერ გაჩვენებთ იმ კადრებს, რომლებითაც ჩქარის სიჩქარით მოვძრაობდით. ამასობაში კი ხედავთ რომ დაგვაღამდა. და მინდათ გითხრათ ასეთი რაღაც, მოგეხსენებათ, მე მაქვს წითელი მანქანების ფეტიში. და თუ შეიძლება შემდეგი ტესტ-დრაივისთვის დათაგეთ ალექსანდრე პაიჭაძე.